ფილმის მთავარი გმირი სოფლიდან ჩამოსული მორცხვი გოგონაა, რომელიც მოცნებს. და ზე ამას მთავარი როლის შემსრულებელი მაკა შალიკაშვილი მოგვიყვება. საღამო მშვიდობისა. დიდი მადლობა, რომ მოხვედი. დიდი მადლობა თქვენ. ფილმი ჯერ არ გამოსულა ფართო ეკრანზე. ვინ არის შენი გმირი და რაზე ოცნებობს? მე შოთიკო, როდესაც შემომთავაზა ფილმში გადაღება, აი ჩავთვალე რაღაცა ინტუიციურად ვიგრძენი, რომ ეს ადამიანი არის ნიჭიერი და იცის ზუსტად რას აკეთებს. როდესაც შენ გრძნობ, რომ რეჟისორმა იცის რას აკეთებს, შენ რაღაცა ენდობი და მიყვები მას ყველაფერში რა და თან მსახიობი ხარ, თან რაღაცა თვლი, რომ ახალგაზრდა პატარა ვარ, ახალგაზრდა ვარ, რაღაც შეიძლება მე არ ვიცი, რაღაც წლები რომ გავიდეს, მართლა შეიძლება დავფიქრდე რაღაცაზე, უფრო ფასი მივცე ჩემს ასე თამამ ვთქვათ სცენას. ხოდი ჯერ შოთას ვკითხავ მაშინ ახალი ფილმის შესახებ და მე აუცილებლად განვაგრძოთ ეს თემა. რაზე ახალი ფილმი? ფილმი არის ჩვეულებრივ ქალიშვილ გოგოზე, რომელიც ძალიან ბევრი ყავს საქართველოში. მაკას წლებში რო ქალიშვილი გოგო იქნება, ეს ცოტა რთული პრობლემაა. ეხაც არის. და რომელსაც მოწონს, უყვარს ვიღაც მოჭიდავე ბიჭი, მაგრამ ვერ ბედავს რომ მას უთხრას ეს და წარმოიდგეს მის ეროტიულ რაღაც განცდებს და იქ არის ეს ბიჭები შიშველი ბანაობენ და მაკაც თვითონ ძალიან ეროტიულად გამოიყურება. და ორი სიტყვით ამაზე. არის ყრთულია ამ როლის გათავისება? არა. არანაირად. გავიდა წლები და თქვენ ორივე მიიღეთ მონაწილეობა ახალგაზრდა რეჟისორის ფილმში. იქაც არის თამამი სცენები. მე მინდა კითხოთ, რატომ? პირველად ჯუჯღუნებდი, არ მინდოდა, მეზარებოდა. მე ნელა-ნელა, ნელა-ნელა, ნახე რომ ეს ბიჭი, ეს ყმაწვილი რაღაც ძალიან საინტერესოდ ხედავს და ახლა სულელი ხო არა ვარ კაცო. კარგად ხედავს, კარგად მიიღებს, რატომ უნდა უთხრავარი? და არისო ერთგვარი რისკი. ერთ-ერთ სცენაში საკმაოდ ისეთი თამამი კოსტიუმი გაცვიათ, რბილად რომ თქვათ ისე შილიფად ხართ ჩაცმული. ერთი მინდა რა თქმა უნდა შოთაზე ვთქვა ეს. ჩემს შვილთან მეგობრობდა. და ერთ შენიერ დღესაც მოვიდა ჩემთან და მეუბნება, ქალბატონულია, ძალიან გთხოვთ, რომ ჩემთან ერთი როლი ითამაშოთ. აი ესეთი პატარა მოკლემეტრაჟიანი. აბა მომიყევი, რა უნდა ვითამაშო. აი ქალი დგას და თქვენ ისე, მე უკვე ასაკში ვარ მაგ დროისთვის და ნუ ეს მშვენიერებას მაჩვენებს. და ინდენათო ეგოისტი გახდითო, რომ ის უნდა მოკლათ თქვენო. აი მე ამ როლში დავინახე მართლა, შოთა არ უარყოფს, რომ ეს იყო ჩემთვის მედეა. შურის ძიება და რაღაცა და იმ რო ამოვდივარ იმ წლიდან ეს აქტი რო ჩავათავე, რო დავახრჩე ეს მშვენიერება. ესე იგი მე ძალიან მადლობელი. მოკლედ ითამაშე კარგად. მე ძალიან მადლობელი ვარ. ყველას მინდა კითხო.